მე პირველ რიგში მივუძღვნი ქართულ ხალხს ამ დიდ გამარჯვებას. ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიშრომი ამისთვის და ძალიან დიდი ხანი წვალობდი და მშრომობდი, რომ ეს შედეგი მიმეღწია და ეს იყო ჩემი ნატვრა, რომელსაც მართლაც განხორციელება თუ ეწერა არ მეგონა, მაგრამ ეს მოხდა და ძალიან ვთქვათ, რომ ყველაფერი შესაძლებელია, რასაც მოინდომებს სული და გული, დარწმუნებული ვარ, ადამიანს ყველაფერი გამოუვა და ძალიან, რა ვიცი, ყველას მადლობას ვუყიდი და მობრძანებისთვის და ეს ჩემთვის არის ძალიან, რავი, გულისამაჩუყებელი და ძალიან ისეთი ფაქტორია, რომელიც, რა ვიცი რა, ძალიან დიდი მადლობა ყველას. განსაკუთრებულ მადლობას გახართ თქვენ, თავისუფლები ხართ, ასეთი ძლიერები. მეც თქვენი პარტიის წევრი ვარ და მეც თქვენსავით მებრძოლი ვარ რა და კარგი ხალხი ხართ და მე ამაყებით რომ გიცნობთ, მე ამაყებით რომ არსებობს ასეთი ქართველები, მაგალითად ონისე გერგედავას სახით, ასეთი ვაჟკაცები, რომ მომოაკლებს ხალხს. ერთად რომ.